წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში თხილის დარგის განვითარების ფორუმი გაიხსნა. კონფერენციაში მონაწილეობა სოფლის მეურნეობის მინისტრმა, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა, აღნიშნულ დარგში მოღვაწე სპეციალისტებმა და სხვა მოწვეულმა სტუმრებმა მიიღეს. ღონისძიება საქართველოს თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარემ ალექსანდრე მოწერელიამ გახსნა. ორგანიზატორების განცხადებით, ფორუმის მიზანი თხილის წარმოების სფეროს სრულფასოვან დარგად ჩამოყალიბებისთვის სამეცნიერო ბაზის შექმნაა. კონფერენციის მონაწილეები აღნიშნულ დარგში საქართველოს მთავრობის გეგმებსა და პროგრამებს გაეცნენ. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. სოფლის მეურნეობაში უშუალოდ თხილი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პოზიცია. ეს გახლავთ ექსპორტის პოტენციალის მქონე პროდუქტი, რომელსაც უნდა ხელშეწყობა, იმიტომ რომ მთელი ამ პერიოდის მანძილზე ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან იყო მინიმალური. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ის, რითაც საქართველოს შეუძლია ნამდვილად გაითქვა სახელი. ერთი თვის წინ იყო ფორუმი, თხილის დარგის განვითარების ფორუმი ანაკლიაში, სადაც სახელმწიფომ ოფიციალურად გამოაცხადა დარგისათვის დახმარებისა და ამავე დროს განვითარების პროგრამა. სწორედ დაწყებული დიალოგის გაგრძელება დღევანდელი ჩვენი კონფერენცია. ამდენად მნიშვნელოვანი არის დარგის განვითარებისათვის პირველ რიგში მეცნიერების მონაწილეობა, რომ დარგი განვითარდეს სწორად. აკაკი წერეთელი და მისი ეპოქა. ამ სახელწოდების საერთაშორისო კონფერენცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა პოეტის მოღვაწეობაზე მოხსენებები წარადგინეს. შეხვედრის პარალელურად მგოსნის ცხოვრების სამსახველი ფოტო გამოფენა გაიმართა. ღონისძიება აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 და გარდაცვალებიდან 100 წლის თავს მიეძღვნა. პოეტისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა სახის ღონისძიებებია დაგეგმილი. უნივერსიტეტში გამართულ საერთაშორისო კონფერენციას განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე, უმაღლესი სასწავლებლის რექტორი ვლადიმერ პაპავა, უკრაინისა და ლატვიის უნივერსიტეტების წარმომადგენლები და პროფესორ მასწავლებლები ესწრებოდნენ. აკაკი წერეთელი და მისი თანამემამულეები და თანამებრძოლები უნის ადამიანები, ვინც თავისი სიტყვა თქვა საქართველოს ისტორიაში და საქართველოს განვითარებაში. ზოგადად მართლაც საამაყო და ბედნიერია ის ერი, ვისაც შეუძლია რომ იამაყოს ისეთი მოღვაწეებით, პოეტებით, მწერლებით, პუბლიცისტებით, საზოგადო მოღვაწეებით, ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებით და ასე შემდეგ, როგორებიც იყვნენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აკაკი წერეთელი, იმიტომ რომ მისი უბილეს აღნიშნავ. დღეს არის კონფერენცია, იყო არის გახსნილი გამოფენა. გარდა ამისა არის გამოცემული სპეციალური წიგნები ამ საიუბილეო თარიღთან, შედგება მათი პრეზენტაცია, ხვალ გამართება სტუდენტური კონფერენცია და რა თქმა უნდა ახალგაზრდები წაიკითხავენ აკაკის ლექსებს. ამის გარეშე წარმოდგენილია აკაკის ადმინისტრაციული იუბილე ჩატარება. უკვე მეხუთე წელია, რაც ლიტერატურათმცოდნეები გრიგოლ კიკნაძის სახელობის პრემიით ჯილდოვდებიან. კომპარატისტული ლიტერატურის ქართული ასოციაცია ჯილდოს საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებსა და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებში მომუშავე მეცნიერებს ანიჭებს. პრემია სამეცნიერო მონოგრაფიასა და სტატიაში ორ წელიწადში ერთხელ გაიცემა. პრემიის მიზანია წახალისდეს ლიტერატურათმცოდნეობა, ზოგადად კვლევები წახალისდეს და სამეცნიერო ნაშრომები უფრო მეტი, ანუ უფრო აიწიოს თამასამ, ასე ვთქვათ, ხო? და ასევე ამის მიზანია ის, რომ უცხოენიდან ქართულად და ქართულიდან უცხოენაზე, რაც კიდე უფრო მნიშვნელოვანია, მე მგონი, ითარგმნოს საჩელება მეტი ქართულენოვანი ნაშრომი და ქართული კვლევების პოპულარიზაცია განხორციელდეს საზღვარგარეთ. სხვადასხვა ავტორთა მიერ შექმნილ ნაშრომებს შვიდი ექსპერტი ანონიმურად ამოწმებს. ციტირების სტილი, ბიბლიოგრაფიული შენიშვნები და კომენტარები. ეს იმ საერთაშორისო კრიტერიუმების მცირე ჩამონათვალია, რომელთა გათვალისწინებითაც შიური მასალებს მკაცრად ამოწმებს. ტექსტი აუცილებლად უნდა იყოს სამეცნიერო სიახლის შემცველი, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი მკვლევარებისთვის. შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორს ირმა რატიანს გრიგოლ კიკნაძის სახელობის პრემია ორი წლის წინ მიანიჭა. როგორც თავად ამბობს, ეს მისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გამორჩეული ჯილდოა. მე ორი წლის წინ გადმომეცა გრიგოლ კიკნაძის სახელობის პრემია. ეს არის სამეცნიერო პრემია ლიტერატურათმცოდნეობის დარგში და ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდო, რომელიც
მე მიმიღია. ჯერ ერთი იმიტომ, რომ გრიგოლ კიკნაძე არის ძალიან სერიოზული სახელი ქართულ ლიტერატურათმცოდნეობაში, მეოცე საუკუნის ქართული ლიტერატურათმცოდნეობის ერთ-ერთი სერიოზული წარმომადგენელი და დღემდე ბატონი გრიგოლ კიკნაძის ნაშრომების ციტირებას ჩვენ რეგულარულად ვახდენ ჩვენს ნაშრომებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ის უსწრებდა თავის დროს. ამდენად ბატონი გრიგოლის პრემია ეს არის მართლა დიდი პატივი ლიტერატურათმცოდნისთვის. პრემიით დაჯილდოვდა ფილოლოგიის დოქტორი მაია ჯალიაშვილიც. 2012 წელს მან ჯილდო სამეცნიერო სტატიის ნომინაციაში მიიღო. შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერ თანამშრომელი აღნიშნავს, რომ კონკურსი გამოირჩევა ობიექტურობით და კვლევითი საქმიანობის გაღმავება განვითარებას უწყობს ხელს. ჩემთვის დიდი პატივია, რომ გავხდი ამ კონკურსის გამარჯვებული და პირველი პრემია გადმომეცა, იმიტომ რომ გრიგოლ კიკნაძე ეს ჩემთვის არის ქართული ლიტერატურის ავტორიტეტი მკვლევარი. საერთოდ ბევრი კარგი მკვლევარი ყავს ქართულ ლიტერატურას, მაგრამ გრიგოლ კიკნაძე უდავოდ გამორჩეულია. პრემია გადმომეცა ჩემს სტატიაში, რომლის სათაურია „არტისტული თამაშის ვარიაციები ქართული მოდერნისტული რომანის მიხედვით“. ჩემს სტატიაში გაანალიზებულია ქართული მოდერნისტული რომანების კლასიკური ნიმუშები. ესენია გრიგოლ რობაქიძის „გველის პერანგი“, დევნა შეგელაიას „სანავარდო“ და კონსტანტინე გამსახურდიას „დიონისოს ღიმილი“. თარგმანის მიმართულებით 2012 წლიდან დაწესდა გივი გაჩეჩილაძის სახელობის პრემია. ბოლო ორი წლის განმავლობაში შექმნილი საუკეთესო სამეცნიერო მონოგრაფიის, სტატიისა და თარგმანის ავტორებს პრემიები მიმდინარე წლის 2 ივლისს გადაეცემათ. პროექტ „ცოცხალი წიგნების“ პირველი ეტაპი დასრულდა. აღნიშნული ინიციატივის შედეგებზე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო შეიმშელეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტში 35 თანამედროვე ქართველი მწერალი იყო ჩართული. ხელოვანებმა იმერეთი, სამცხე-ჯავახეთი, ქართლი, სამეგრელო და კახეთი მოიარეს. სიახლის ფარგლებში მწერლებმა ადგილობრივ მცხოვრებლებთან ერთად პოეზიის საღამოები და დისკუსიები გამართეს. რეგიონებში ვიზიტის დროს ხელოვანები ასევე ნიჭიერი ადგილობრივი შემოქმედების გამოვლენაზეც ზრუნავდნენ. პროექტის ფარგლებში მწერლები აწარმოებენ დღიურებსა და ჩანაწერებს, რომელთა მიხედვითაც მწერლის დღიურები გამოიცემა. ცოცხალი წიგნები შემოდგომიდან განახლდება და მასში სულ 75 ხელოვანი მიიღებს მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აღადგენს კომუნიკაციას ავტორს და მკითხველს შორის. ამ მიმართულებით საკმაოდ პრობლემატურია სიტუაცია რეგიონებში, წყვეტა მოხდა ძალიან დიდი, ბიბლიოთეკებშიც კი სუფრონოდარნობო დუმაძის თაობაზე წდება უკვე მიწოდება ლიტერატურის და ამითი ჩვენ ვცდილობთ აი ამ პროცესების გააქტიურების, დაბრუნების, ასე ვთქვათ, კითხვის გააქტიურების და კიდევ უკეთესად გაცნობის თანამედროვე ავტორების. ჩვენ პირველივე ჯგუფში გავედით შიდა ქართლში, დავიწყეთ კასპიდან, მერე ვიყავით გორში, მერე ვიყავით ხაშურში და ბოლოს დავამთავრეთ ბორჯომში. სამი დღე იყო ეს ჩვენი ტურნე, სამი დღე გრძელდებოდა და ეს იყო სრულიად არაჩვეულებრივი განუმეორებელი შთაბეჭდილებით სავსე დღეები. ნიქოსში ვიყავით კიდევ, ხო, ეს ნიქოზი იყო კიდე დამატებითი განცდების აღმძვრელი ეპიზოდი ამ დღეების. გრადი ენერგეტიკის დღეები 2015. ამ სახელწოდების კონფერენციას სასტუმრო Rooms Hotel თბილისმა უმასპინძლა. შეხვედრა დედაქალაქის მერის მოადგილემ ირაკლი ლექვინაძემ გახსნა. ღონისძიების მონაწილეებმა მერების შეთანხმების ფარგლებში მომზადებული გრადი ენერგეტიკის სამოქმედო გეგმის განხორციელების ანგარიში განიხილეს. როგორც კონფერენციაზე გახდა ცნობილი, ფორუმის მიზანს წარმოადგენს მოქალაქეებისთვის იმ უპირატესობებისა და შესაძლებლობების ჩვენება, რომლებიც ენერგიის რაციონალური გამოყენებით მიიღწევა. 2020 წლისთვის უნდა მოხდეს სითბური აირების ემისიის 20% შემცირება, ამიტომ ამ ფარგლებში თუ რა პროექტები მიმდინარეობს თბილისში და რა იქნება მომავალში, ამ საკითხებზე გვექნება გარკვეულწილად საუბარი და ასევე ანგარიში იმ განხორციელებული საქმიანობის შესახებ, რომელიც დღემდე არის
მოსული. Ფიქრობ, რომ ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც უზრუნველყოფს ენერგოეფექტური ტექნოლოგიების განვითარებას, რომელიც უზრუნველყოფს სითბური აირების ემისიის შემცირებას. სამუშაო გეგმაში ხდება მსხვილი ინვენტარიზაციის მოხდენა გამონაბოლქვის ქვის მავნებაზების და იდენტიფიცირება იმ ღონისძიებების, რომლებიც მიმართული არის კლიმატის ცვლილების შერბილებასთან. დღევანდელი დღე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვალსაზრისით, რომ აქ წარმოდგენილი იქნება მწვანე ქუჩის კონცეფციაც, რომელიც მერის ინიციატივით მიმდინარეობს და დაისახება სამომავლო გეგმები. კასპის მუნიციპალიტეტში ახალქალაქი ნოსტემ თიულთუბნის საავტომობილო გზის რეაბილიტაცია გრძელდება. მიმდინარე სამუშაოებს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე ირაკლი ლითანიშვილი ადგილზე გაეცნო. მისი განმარტებით რეაბილიტაცია მიმდინარე წელს დასრულდება. აღსანიშნავია, რომ პროექტი მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ჩვენ ვიმყოფებით ახალქალაქი ნოსტეს გზის მონაკვეთზე, სადაც მიმდინარეობს მსოფლიო ბანკის პროგრამით გზის რეაბილიტაცია. გზის საერთო სიგრძე 5.5 კილომეტრია. ჩამოსულები ვართ, ნახოთ როგორია პროგრესი, როგორია სამუშაოს მიმდინარეობა. დღეს მდგომარეობით უკვე თითქმის 3 კილომეტრი გზა მოქცეულია ასფალტის ქვეშ.